ძალის აგო წინა ნინოს ეკლეს აი ამ მიწაზე ულოცავთ ბული ძალის აგო წინა დღეს ჩვენ ვესწრებით დოკუმენტური ფილმის პრეზენტაციაზე ქერჩისში დაღუპულ ქართველების შესახებ. ეს თემა არის ძალზე მნიშვნელოვანი და პირადად ჩემთვის, რამეთუ ბავშვობიდანვე მქონდა ასეთი სურვილი და ინტერესი ჩადებული მშობლებისაგან, რომ მენახა, მომელოცა ის ადგილი, სადაც დაიღუპა გმირულად ჩემი ბიძა, სევერან ჯოჯოა 1942 წელს. აი ბავშვებიდან მოყოლებული მქონდა ყოველთვის სურვილი, რომ მიმეღო მონაწილეობა აი ამ თემის, ასე ვთქვათ, განხორციელებაში. 20 წლის ჭაბუკი სლავიანსკიდან გადაიყვანეს ნავსადგურ ტემრიუკში, იქიდან დესანტში. იბრძოდა 51 არმიის 224 ქართულ დივიზიაში, არტილერისტად. 20 წლის წინ გარდაეცვალა მეუღლე. ჰყავს ერთი შვილი და ხუთი შვილიშვილი. წმინდა სინოდის კურთხევით ჯგუფი გაემგზავრა ქერჩში იმისთვის, რომ პირველ რიგში გვენახა იქაური ქართველების მდგომარეობა. ეს იყო 2005 წელს. ამის შემდეგ იქაურმა ქართველებმა, ასე ვთქვათ, გადაწყვიტეს, რომ იმ ადგილზე, სადაც ჩვენი мама papa არის იქ დახოცილი, მათ საპატივსაცემულოდ აგებულიყო ტაძარი და აი 2012 წელს მათ ეს დანაპირები საქმე შეასრულეს და 2012 წელს გაიხსნა ტაძარი. ამასთან დაკავშირებით ვიმყოფებოდით გადაღებაზე და ფილმის იდეაც არის ერთადერთი, რომ ჩვენ მომავალთაობას, ჩვენი წინაპრის სიყვარული ვასწავლოთ და ამ ემიგრანტებსა და ქართველებს შორის, რომელიც დღეს უცხოეთში არიან, ამათ შორის შუაში დგება ეკლესია. მე მახსოვს რა ამბავი იყო, როგორი დღეს ასაული იყო. მე მახსოვს თბილისში დაჭრილები, ჩამოსულები საავადმყოფოებში, განძირებული, ზოგს ფეხერ ჰქონდა, ზოგს ხელი არ ჰქონდა. მე მახსოვს ის პერიოდი, რომ აი ამ მომის შემდგომ როგორ ცხოვრობდით და რანაირი სიტუაცია იყო. ყველაფერი გაძალე კარგად მახსოვს. მეცმა რაღაცნაირად გადაარჩინა ჩვენ ქვეყანა, რომ თლათაში მოვიდნენ და სულ არ ამოგწყვიტეს. რაღაცნაირად ამას გამო, რა თქმა უნდა, ძალიან ემოციური, რანაირად შეიძლება, რომ აი ეს ჩემი ასაკის კაც, რომელსაც ესმოდა ის ზარბაზნების გროხუნი თბილისის მახრობლა და როდის შემოვიდოდნენ არავინ არ იცოდა, და არავიხავი, მაგრამ 12 წლის, 13 წლის ბავშვის ხოლმე ძალიან დავითრგუნე რაღაც, არ მინდა ხოლმე ესეთი რაღაცების გახსენება, რატომღაც შეიძლება არა ვარ მართალი, მაგრამ მე მინდა რომ შუკწინ მიდიოდეს ცხოვრება და ჩვენი შვილები, ჩვენი შტაბმა, ჩვენი ქვეყანა. რაღაც სხვას უყურებდეს და სხვისკენ ისწრაფოდეს და არა ამ გახსენებებში ვიყოთ, რა ბეთუ